ზუსტად ერთი წლის წინ სტარტი საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ორწლიანმა საკმაოდ მასშტაბურმა პროექტმა აიღო, რომელიც საქართველოში მიმდინარე პროცესებში წარმატებული ლიდერებისა და ახალგაზრდების ჩართულობას მოიაზრებს, რათა მათ ქვეყანაში არსებული პრობლემების გადაჭრის გზები ერთობლივად შეიმუშაონ. რა ეტაპზეა დღეს ეს პროექტი და როგორია მისი შედეგები ამოქმედებიდან ერთი წლის თავზე, ამის შესახებ საუბარს პროექტ ააშენე საქართველოს რჩეველთა საბჭოს წევრთან სალომე მგელაძესთან ერთად განვაგრძობთ, რომელიც უკვე ჩვენთან ერთად იმყოფება. სალომე, მოგესალმები, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა გიხდით მოწვევისთვის, ყოველთვის მიყვარს თქვენ გადაცემაში სტუმრობა. პროექტზე საუბარი მინდა რომ დავიწყოთ აი ნიადაგის შეფასებით, ასე ვთქვათ, რაც მისი ამოქმედებამდე იყო სახეზე. რა პრობლემები იდენტიფიცირდა და რაზე საპასუხოდ შეიქმნა ეს პროექტი? დიახ, ცირე ანალიზი რო გავაკეთო სანამ პროექტის შექმნაზე გადავალ, მიზეზები რატომაც გამოიწვია, რამაც წარმოშვა უფრო სწორად ამ პროექტის შექმნის იდეა საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ, არის ის პოლარიზაცია, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში არსებობს. პოლარიზაცია, მე თუ მკითხავთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევაა ჩვენს წინაშე არსებული დღეს, რომელიც ხელს უშლის ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას, მდგრადი ინსტიტუტების ჩამოყალიბებას და წინსვლას აფერხებს, მოკლედ რომ ვთქვა. ამიტომ საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა გადაწყვიტა, რომ შეექმნა ისეთი პროექტი, რომლითაც პოლარიზაციას შეამცირებდა და თვლი, რომ საუკეთესო ფორმატი მოიფიქრა ამისთვის ააშენე საქართველოს სახით. კი ბატონო, საერთაშორისო პოლარიზაცია არის ერთ-ერთი იმ საკითხთაგანი, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიჭრას იმისთვის, რომ ავიღოთ კანდიდატის სტატუსი და მესამე რეკომენდაცია არის იმ ცხრიდან, რომელიც საქართველომ უნდა შეასრულოს კანდიდატის სტატუსის მისაღებად, მესამე რეკომენდაცია არის უბრალოდ პოლარიზაციის შემცირება და ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია. ყველაზე დროული და მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, რაც გადაიდგა თქვენი მხრიდან USAID-ის დახმარებით და ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკელი ხალხის კონტრიბუციაც. მადლობა ამერიკელ გადასახადების გადამხდელებს ამ ბუფუნებისთვის. კი ბატონო, ზოგადად რას გულისხმობს ეს პროექტი? მთელი მისი არსი რა არის და შედეგებიც როგორია? ამოქმედებიდან ზუსტად ერთი წელი გავიდა და რა არის ის ხელშესახები შედეგი, რაც დღეს გვაქვს სახეზე? თქვენ კარგად ახსენეთ, რომ ძალიან დროული და საჭირო პროექტია, აი ზუსტად ამ ხაზიდან გავაგრძელებ. მართლაც დროული, საჭირო და უპრეცედენტო პროექტია, არ მომერიდება ამ სიტყვის ხმარება უპრეცედენტო, რადგან საქართველოში მსგავსი მასშტაბის და შინაარსის პროექტი აქამდე არ განხორციელებულა და რა არის, ასე ვთქვათ, თავარი ღირებულება ამ პროექტის? ამ პროექტის თავარი ღირებულება არის ის მრავალფეროვნება და ინკლუზიურობა, რაც მის შინაარსშია. ანუ ააშენე საქართველო აერთიანებს თითქმის ყველა სფეროს წარმატებულ ადამიანებს, ყველა სფეროს ლიდერებს და მოწინავე პროფესიონალებს. აქ ჩართულია სამოქალაქო ორგანიზაციები, ახალგაზრდული გაერთიანებები, ბიზნეს სექტორი, რელიგიური ორგანიზაციები, სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლები, არამხოლოდ დაუშვათ მართლმადიდებლური, ყველა დიდი კონფესია წარმოდგენილია. აქ ჩართულია ასევე კულტურის სფეროს წარმომადგენლები, აკადემია, უნივერსიტეტები, მოკლედ აი ყველა ძირითადი სფერო არის მოცული და საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა გააერთიანა ეს ადამიანები მრგვალი მაგიდის გარშემო დასვა, რომ ქვეყანაში ყველაზე მწვავე პრობლემების გადაჭრის გზები ერთად მონახონ. ოღონდ მხოლოდ გზების მონახვა არ არის აქ მთავარი ამბავი. აქ არის ის ძალიან ის იგი მნიშვნელოვანი ღირებულება ამ პროექტის, რომ ეს ადამიანები ერთად ხდებიან და რეკომენდაციებს შეიმუშავებენ, თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ამ რეკომენდაციების წარდგენა შემდეგ ხდება უკვე პარლამენტარებზე, ანუ საკანონმდებლო ორგანოში, რომ მოხდეს უკვე იმპლემენტაცია საკანონმდებლო დონეზე. ეს ერთი. მეორე, ყველა ეს სექტორი თავად იღებს ვალდებულებას, რომ აი რაღაცა კონკრეტული ნაბიჯი გადაიდგას პრობლემის მოსაგვარებლად. და მესამე გეგმა უკვე, რაც სამომავლო გეგმა, თუმცა იგეგმება უკვე აი ამ რეკომენდაციების ადვოკატირების კამპანიებით, რომ ბოლომდე მივყვეთ თითოეულ საკითხს. ჩვენ უკვე ერთი ნაკადი ამ პროექტის და მეც პირველი ნაკადის მონაწილე ვიყავი, სანამ რჩეველთა საბჭოში გადავინაცვლებდი. ერთმა ნაკადმა უკვე დაასრულა, რაღაც ერთი წლის განმავლობაში იყო, ესე ვთქვათ, ეს პროგრამა და პირველმა ნაკადმა იმუშავა ისეთ თემებზე, როგორიც არის, როგორ შევამციროთ ტვინების გადინება ჩვენი ქვეყნიდან, როგორ ავამაღლოთ ცნობიერ
გაძლიერება ევროპული ღირებულებების მიმართ და საქმეში და ყოველდღიურობაში როგორ გადავიტანოთ და ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებთან და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ახალგაზრდებთან ნდობის აღდგენა. და აი ყველა მიმართულებით უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა, რეკომენდაციები წარედგინა პარლამენტარებს. შედეგი ჩანს უკვე? კი, და ზუსტად შედეგებზეც მინდა რომ მოგახსენოთ. აი მე წინა გადაცემაში ზუსტად რომ ვიყავი მოწვეული რაღაც ჩემ ძირითად საქმიანობასთან დაკავშირებით, იქ მოვყევი გალში მცხოვრები ახალგაზრდების პროექტზე. გალში მცხოვრები ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, მომავლის პროფესიებში გადამზადების პროექტზე. ეს გაკეთდა ზუსტად ბილდ ჯორჯიას ფარგლებში, ააშენე საქართველო ლოს ფარგლებში, როდესაც ჩემმა კომპანია რესკულმა დააფინანსა და ასწავლა გალში მცხოვრებ ახალგაზრდებს ვებპროგრამირება და ყველაზე წარმატებული სტუდენტი, ვისაც ყველაზე მაღალი აკადემიური მოსწრება ჰქონდა, სტაჟირებას გადის ახლა ჩემ კომპანიაში და მის დასაქმებასაც გეგმავთ. აი ეს იყო ერთი კონკრეტული დაუშვათ რაც ოკუპირებულ ტერიტორიებთან ნდობის აღდგენის მიმართულებით მე როგორც მონაწილემ ახალგაზრდული ჯგუფის წარმომადგენელმა ავიღე ვალდებულება. მეორე იყო კიდევ ასევე ჩვენი ბილ ჯორჯიას მონაწილეების მხრიდან, აი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორმა და ესე იგი აკადემიის წარმომადგენლებმა და ასევე დავით ესათიამ, გაიროში იყო ჩვენი ახალგაზრდობის წარმომადგენელი, ითავეს და აფხაზეთის ორი სოფლის სკოლა აღჭურვეს კომპიუტერებით. 20 კომპიუტერი ჩაიტანეს აფხაზეთში და იქ კომპიუტერული კლასები დაიწყო. ეს ორი პროექტი მოგიყვანეთ მხოლოდ იმის საილუსტრაციო თუ ოკუპირებულ ტერიტორიებთან ნდობის აღდგენის კუთხით, აი რა გაკეთდა უკვე, თუმცა ბევრი პროექტი კიდე პროცესშია. ასევე თვითონ პროექტის მონაწილეების ერთობლივი ძალიან მაგარი ფორუმი ჩატარდა, ციფრული ტრანსფორმაციის ფორუმი, სადაც краუდფანდინგზე იყო საუბარი და ფინანსური წყაროების მოზიდვაზე ჩართულები იყვნენ ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტები. კიდევ რაც გაკეთდა, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მონაწილე სახელმწიფო უნივერსიტეტში იდიშ სასწავლის და სასწავლო ტური დაფინანსდა აქაური თსეუ სტუდენტების ისრაელში ჩაყვანის. ესეც ძალიან მაგარი პროექტია. კიდევ 4 ინიციატივა დაფინანსდა ევროინტეგრაციის გარშემო და ევროპული. ეს სხვადასხვა, ეს არის ახალგაზრდების ინფორმირება ევროინტეგრაციის და ევროპული ღირებულებების მიმართ უფრო ცნობიერების სამაღლება. მეორე ინიციატივა ასევე ევროკავშირის სახელმწიფოების სახელმწიფოებში რელიგიური მიმართულებით იყო ერთ-ერთი ინიციატივა, რაც დაფინანსდა და კიდევ ორი სხვა ინიციატივა ძირითადად ევროპეიზაციის გარშემო იყო ეს 4-ვე ინიციატივა. ძალიან მაგარია, რომ ასეთ მოკლე პერიოდში შედეგი რაც მთავარია უკვე გვაქვს და ეს არ არის მარტო რაღაცა ღონისძიება ღონისძიებისთვის და პროექტისთვის. და კიდევ რომ არ გამომჩერს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ესეც, ჩვენი ბორდის წევრია სხვათაშორის ლანა ჩხარტიშვილი, რომლის ორგანიზაცია მინდორმა უფასოდ გადაამზადა 100 სტუდენტი ყველაზე მოთხოვნად რბილ უნარებზე, ანუ შრომის ბაზარი რასაც მოითხოვს, რომელია ის რბილი უნარები, ამის შესახებ ტრენინგი ჩაატარა სახელმწიფო უნივერსიტეტში 100-მდე სტუდენტთან და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის კიდევ ძალიან მცირე ჩამონათვალი, მე გამიჭირდება რომ ყველაფერი მოვიცვა, თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მხოლოდ ერთი წელია ჯერაც ეს პროექტი არსებობს, მე მგონი უკვე ხელშესახები შედეგები გვაქვს. ნამდვილად, უკვე გაიმართა 2023-24 წლის სეზონის გახსნითი ღონისძიებაც და რამდენი ადამიანია წლევანდელ პროექტში გაერთიანებული და როგორ შეირჩნენ ეს ადამიანები? კი ბატონო, ჩვენ რა იქნება მთავარი ფოკუსი უკვე ამ სეზონზე? დიახ, ჩვენ უკვე შემოდგომაზე მივიღეთ ახალი ნაკადი, 70 ასე ვთქვათ ლიდერია ჩართული ამ პროექტში, ის სექტორები, რომელიც აღნიშნეს, სამოქალაქო რელიგიური ჯგუფები, ბიზნესი, აკადემია, ახალგაზრდები, კულტურის სფერო და ასე შემდეგ. ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი მსურველი იყო ამ პროექტში ჩართვის და გავხსენით ასე ვთქვათ ეს აპლიკაციების მიღების პერიოდი და უამრავი მსურველი დარეგისტრირდა, თუმცა ესე ძალიან ესეთი კონკურენტულ პირობებში მოუწიათ შეჯიბრი ერთმანეთთან და საბოლოოდ 70 ყველაზე წარმატებული მონაწილე გამოვავლინეთ და პირველი ნაკადის პირველი თემა, რაზეც იმუშავეს, ეს იყო რეგიონული განვითარება.
და დეცენტრალიზაცია და ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დაიგეგმა და ზუსტად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნაკადი კიდევ უფრო მეტ შედეგს დადებს ვიდრე წინა. კი ბატონო, როგორც ვიცი, პროექტის ფარგლებში ძირითადი აქცენტი კეთდება ახალგაზრდებზე და მათ აქტიურ ჩართულობაზე, აი ამ მნიშვნელოვან პროცესებში, თუნდაც პოლიტიკურ პროცესებში, რაც მიმდინარეობს დღეს საქართველოში. როგორია თავდაპირველად მინდა შევაფასოთ ინდექსი მათი ჩართულობის და რამდენად მზარდია ზოგადად, ხო, აი დაინტერესება, იმიტომ რომ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, რომ ნიჰილიზმი არის გამძაფრებული ახალგაზრდებში, რომ რაღაცა თითქოს თავს არ იდებენ პოლიტიკურ პროცესებს, მაგრამ გვახსოვს ხო ბოლოდროინდელი მოვლენების, განსაკუთრებით 8 მარტის მოვლენებმა დაადასტურა, რომ არა, ახალგაზრდები არიან იქ, სადაც წყდება საქართველოს ევროინტეგრაციის ბედი და მომავალი. აი ეს, ასე ვთქვათ, რამდგომარეობა ამ თვალსაზრისით. ჩემთვის ეს ძალიან სენსიტიური და მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ ერთ-ერთი ახალგაზრდული საერთაშორისო ორგანიზაციის ევროპული დემოკრატიის ახალგაზრდული ქსელის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც 23 ქვეყანას აერთიანებს და ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ახალგაზრდების გაძლიერებაზე, როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონებში, ამ 23-ვე ქვეყანაში და კონკრეტულად საქართველოს პერსპექტივას რაც შეეხება, მე ყოველთვის მჯეროდა და მჯერა, რომ ახალგაზრდობა არის ის მთავარი გამწევი ძალა, რომელიც მუდამ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის სადარაჯოზე დგას. საზღვარგარეთ როცა მივდივარ ბრიუსელში, ხშირად მიწევს ჩასულა და გადაწყვეტილების მიმღებებთან შეხვედრა, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ საქართველოს ყავს ძალიან ძლიერი სამოქალაქო სექტორი და კერძოდ ახალგაზრდები, რომლებიც ყოველთვის აპროტესტებენ, რაც გასაპროტესტებელია და კონკრეტულ შედეგებსაც იღებენ, თუმცა ნიჰილიზმი, კი ბატონო, ძალიან ბევრი შემთხვევა შეგვიძლია გავიხსენოთ ახალგაზრდების აქტივობამ რა მოიტანა. თუმცა, რა თქმა უნდა, დღესდღეობით მაინც არის დეფიციტი ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელოვან პროცესებში, განსაკუთრებით პოლიტიკაში და ზუსტად იმ ნიჰილიზმის გამო, რომელიც თქვენ ახსენეთ, და ამ მიმართულებით მინდა გამოვყო საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ლომის წვლილი, რომელიც უკვე საქართველოში ძალიან ბევრი წელი ახალგაზრდებს აძლიერებს. გაკეთებული აქვს უამრავი პროექტი, რომელიც პირდაპირ ახალგაზრდების ჩართულობის გაზრდას ისახავს მიზნად და აი რომელი ერთი გავიხსენო არ ვიცი, იმიტომ რომ მეც ვიყავი მათი პროექტების ბენეფიციარი და მართლა უდიდეს საქმეს აკეთებენ ახალგაზრდების გაძლიერების და ქალების გაძლიერების მიმართულებით. კი ბატონო, და მათი წვლილი ხო, როგორც ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია და გადამწყვეტით შეიძლება ვუწოდოთ დღევანდელ რეალობაში მათ ჩართულობას. კი, ნამდვილად, და აი იმ ყველა პროექტის დამატებითი ღირებულება, რასაც საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი აკეთებს, იმ ყველაფრის გარდა რაც ჩამოვთვალე, ზუსტად ეს ნეტვორკინგია. აი ეს ის არის, რომ ამ ადამიანებმა ერთმანეთი გაიცნეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოწინავე პროფესიონალები, წარმატებული ადამიანები ერთმანეთს იცნობდნენ ჩვენ ქვეყანაში და დიალოგის გზით შეეძლოთ კონკრეტული პრობლემების გადაჭრა. და თან საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი უფრო მეტად ორიენტირებულია რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდების გაძლიერებაზე და უამრავ შესაძლებლობას თავაზობს მათ და კიდევ ერთხელ ამ ეთერით მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. თქვენი პროექტის ფარგლებში სამიზნე აუდიტორია და სამიზნე ჯგუფები, რომელიც არის განსაზღვრული, პირველი, როგორც მახსოვს, ეწერა ბიზნესი. და ბიზნეს მედია ვართ და აქედან გამომდინარე ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესო ეს საკითხი, ბიზნესის ჩართულობა და მათი მნიშვნელობა, აი ამ ჩართულობის მნიშვნელობა ამ პროცესებში, თუნდაც ამ პოლიტიკურ პროცესებში. რამდენად არის, ასე ვთქვათ, ჩართული დღევანდელი ქართული ბიზნესი და რა როლი აქვს, რა მნიშვნელობა ეკისრებათ მათ ამ პროცესებში მონაწილეობაში? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ბიზნესია დღეს საქართველოში, რომელიც კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს აკეთებენ და ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, რომ ჩვენ ბიზნეს სექტორში, ააშენე საქართველოში ძალიან წარმატებული და მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ბიზნესები და მათი წარმომადგენლები არიან ჩართულები და ვფიქრობ, რომ მათი მონაწილეობა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ პროექტში, იმიტომ რომ ბიზნესის პერსპექტივიდან რაღაცების დანახვა ძალიან მნიშვნელოვანია. ის რაც შეიძლება ახალგაზრდებმა, აკადემია ან რელიგიურმა ორგანიზაციებმა ვერ დაინახონ, ბიზნესი, მოკლედ ბიზნეს ჩართულობა არის მართლა. თუ არის რაღაც კონკრეტული შემთხვევები, მაგალითად, როდესაც აი ეხა რაც თქვენ ახსენეთ, რომ მათ კიდე სხვა თვალით შეუძლიათ დანახვა რაღაცა, აი ამ კუთხით დადგა შედეგი, რომ ბიზნესმა რაღაცა ისეთი დაინახა, რაც შეიძლება ვერ დავინახოთ ჩვენ. აი კონკრეტულად გამიჭირდება ეხა რაღაც თითო შემთხვევა, რომ მოვიყვანო მაგალითად, თუმცა აი ზუსტად ამ ბოლო
ნაკადის სამუშაო ჯგუფში მეც ვიყავი ჩართული ბიზნესთან ვიყავი ზუსტად უკვე როგორც მრჩეველთა საბჭოს წევრი ყველა ჯგუფის მუშაობას ვეცნობოდი და ბიზნესზე ვიყავი მიმაგრებული და მართლა ძალიან ესეთი განსხვავებული ხედვის არე აქვთ და მათი შემუშავებული რეკომენდაციები აი დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით ზუსტად აი ძალიან ესეთი იყო ზუსტი და ხელშესახები დროული და საჭირო და საბოლოო ჯამში აი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტები იქმნება ესე ვთქვათ რომელიც რა თქმა უნდა დოკუმენტად არ უნდა რომელიც რა თქმა უნდა დოკუმენტად არ უნდა დარჩეს და მეორე უკვე იმპლემენტაცია უნდა მოხდეს და აი როგორც გითხარით წინა ნაკადის მომზადებული რეკომენდაციები ყველა იმ თემაზე რომელიც ჩამოთვალე პარლამენტარებს უკვე გავაცანით და ჩვენ რაღაცნაირად მაჯაზე გვეჭირება ხელი რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს და განხორციელდეს. კი ბატონო, და ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ამ თემებზე საუბარი გამომდინარე იქიდან, რომ ვართ კანდიდატის სტატუსის მოლოდინში, როგორც რეკომენდაციებზე უკვე ვისაუბრეთ, რომ პოლარიზაციის შემცირება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. მოგვეცა კიდეც, ასე ვთქვათ, დადებითი რეკომენდაცია, თუმცა მთელი რიგი დათქმებით, რომ ესენი უნდა შესრულდეს. საბოლოოდ მივიღოთ დადებითი შედეგი. დღეს როგორ აფასებთ აი მოცემულობას, რაც დაგვრჩა შესასრულებელი იმ პირობებს, რაც შევასრულებთ, აი ყველაფერს ერთად. რა მოცემულობა გვაქვს და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ საბოლოო შედეგთან დაკავშირებით? მე მაქვს ძალიან პოზიტიური მოლოდინი. მე მგონია, რომ ეს ძალიან დიდი მორალური ბუსტი იყო, რეკომენდაცია რომ გაიცა კანდიდატის სტატუსის მისაღებად ჩვენთვის და დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ ეს 9 რეკომენდაცია შესრულდეს და მე მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ძალიან დიდი არის აქ სამოქალაქო სექტორის და რიგითი ადამიანების როლი იმაში, რომ ჩვენთვის სასარგებლო რეკომენდაცია გაიცა კანდიდატის სტატუსის მიღებაზე, იმიტომ რომ 85% ჩვენს მოსახლეობას უნდა ევროინტეგრაცია და ეს იციან ევროკავშირში. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთიანობა ამ ევროპული იდეის გარშემო, მით უმეტეს უნდა გვაგვიწყდება, რომ საქართველო ყოველთვის იყო ევროპული ოჯახის წევრი და უნდა დაბრუნდეს აუცილებლად ამ ოჯახში და მე ჩემი მოლოდინი საკმაოდ პოზიტიურია, თუმცა ის 9 რეკომენდაცია, რომელიც ითვალისწინებს დამოუკიდებელ სასამართლოს, პოლარიზაციის შემცირებას და ასე შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებს აუცილებლად ყველა მხარის ჩართულობით უნდა შესრულდეს, იმიტომ რომ ეს შეიძლება. როგორი უნდა იყოს პროცესი ახლა, როგორ ხედავთ ამას, თუნდაც საზოგადოების ჩართულობის თვალსაზრისით ძალიან ცოტა პერიოდი დრო დაგვრჩა და აი ახლა რა არის ის მთავარი ნაბიჯები, რაც უნდა გადავდგათ, რომ მივიღოთ ის შედეგი, რაც გვინდა და რაც უნდა მივიღოთ? ჩვენ უნდა ვიდგეთ სადარაჯოზე, რომ თავრობამ ეს ყველაფერი გააკეთოს, იმიტომ რომ ნუ მართველი ძალა რა თქმა უნდა არის ის, ვისაც შეუძლია რომ ეს რეკომენდაციები შეასრულოს, თუმცა არ უნდა დაავიწყდეთ მათ, რომ ისინი ანგარიშვალდებულები არიან ხალხის წინაშე და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაკონტროლოთ, იმიტომ რომ თავრობა არის ჩვენი დაქირავებული და ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ჩვენც და მათაც. რას მისცემს კანდიდატის სტატუსი ჩვენს ქვეყანას, თუნდაც სოციალურ, პოლიტიკურ და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეკონომიკური? კი ბატონო, კანდიდატის სტატუსი ძალიან ბევრ რამეს მისცემს საქართველოს, აი აქამდე რამდენი რამე გაკეთებულა ევროპული და ამერიკული ფულით ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, წეგან საუბრობდით USAID-ის ჩართულობაზე ზუსტად ჩვენი ქვეყნის დადებითი რეფორმების მიმართულებით, ინფრასტრუქტურა, განათლება, ხო და კანდიდატის სტატუსი მოგვცემს ხარისხიან განათლებას, უკეთეს ინფრასტრუქტურას, ადამიანის უფრო მეტად დაცულ უფლებებს, ყველა მიმართულებით იქნება ძალიან პოზიტიური ცვლილებები და ეს შანსი ჩვენ არ უნდა. მათ შორის ეკონომიკური კეთილდღეობის, აი პრაგმატულად რომ ვთქვათ, უფრო მეტი ფული. ძალიან პრაგმატულად. კი ბატონო. კი, ეს ყველაფერი მოყვება თან კანდიდატის სტატუსს და თან ჩვენ ეს ისტორიული შანსი ამ ასოცირებული ტრიოს ფორმატში, რაც უკრაინა, მოლდოვა, საქართველო, რაც ეხლა გვაქვს და უკრაინის ომმა ძალიან დააჩქარა, ესე ვთქვათ, ეს პროცესები არ უნდა გამოვტოვოთ და აუცილებლად უნდა ვისარგებლოთ და გამოვიყენოთ ეს შანსი და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ. კი ბატონო, პროექტი 2 წლიანია. კიდე უნდა გაგრძელდეს, როგორც რამდენად გაგრძელდება 2 წლის შემდეგ ეს? მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი ხელშესახები შედეგები გვაქვს უკვე ამ პროექტში და ესეთი მაგარი ამბები დავატრიალეთ, რომ ჩვენი დონორი USAID აუცილებლად გააგრძელებს ამ პროექტის დაფინანსებას, იმიტომ რომ
მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ეს დღეს, ძალიან დროული და ძალიან საჭირო, როგორც უკვე აღნიშნე. და ასე ვთქვათ, რა გინდათ რომ მიიღოთ ის საბოლოო შედეგი, რომ დახურავთ პროექტს და იტყვით, რომ აი ეს გაკეთდა, რაც გვინდოდა, რომ გაკეთებულიყო და რა უნდა შეცვალოს ამ პროექტმა ჩვენს ქვეყანაში. რამდენიმე მიმართულებას გამოვყოფდით, ერთი ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დიალოგის გზით პრობლემების გადაჭრა და ჩვენ ეს ძალიან გვიჭირს დღეს და სახეზეა ეს პოლარიზაცია, იმიტომაც არის მწვავე, რომ დიალოგის გზით რაღაცების მოგვარება არ შეგვიძლია და ჩვენ უნდა შევქმნათ პრეცედენტი, რომ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, სხვადასხვა მსოფლმხედველობის, სხვადასხვა რელიგიის და აბსოლუტურად განსხვავებულ ადამიანებს შეუძლიათ, რომ თავარი ღირებულებების გარშემო გაერთიანდნენ და საქმე გააკეთონ. აი ეს არის უმნიშვნელოვანი ესე პრეცედენტი, რასაც ბილ ჯორჯი ქმნის პოლარიზაციის შემცირება და მრგვალი მაგიდის გარშემო სხვადასხვა ჯგუფების თავმოყრა და ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ერთად მუშაობა და მეორე ის ადამიანების ბირთვი, წარმატებული ადამიანების ბირთვი, რომელიც ძალიან დიდ ბირთვად გადაიქცევა მალე, ეხლა თუ 70 და 80 მონაწილე ყავდა, დროთა განმავლობაში ეს ძალიან მაღალ ციფრებზე ავა და საბოლოოდ შეიკრება იმ ადამიანების ერთობა, იმ პროფესიონალების ერთობა, რომლებიც ქვეყნის დემოკრატიის და განვითარების სადარაჯოზე იდგებიან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მეორე ნაკადიც ერთი წლის განმავლობაში იქნება ინტენსიური ტრენინგები თუ აი რა პროცესი უნდა გავიაროთ ახლა ამ ერთი წლის? ზუსტად იგივე ფორმატი იქნება მეორე ნაკადზე, როგორც პირველ ნაკადზე. 4 გასვლა იგეგმება ხოლმე, 60-დღიანი გასვლა, რომ ყველა რაღაცა დახურულ სივრცეში ერთად შევიკრიბოთ და ვიმუშაოთ. 4 გასვლა იქნება ამ ნაკადსაც, თუმცა შუალედებში არის კიდე სამუშაო ჯგუფების შეკრება და ერთმანეთთან მუშაობა. ანუ 4 ძირითად გასვლაზე ყველა სექტორი ერთად იკრიბება და ერთად შეაჯერებს რეკომენდაციებს და შუალედებში არის კონკრეტული ჯგუფების გასვლა და მუშაობა იმ საკითხებზე, რაც დღის წესრიგშია. პირველი იყო დეცენტრალიზაცია, როგორც გითხარით, და შემდეგი თემა აუცილებლად ევროინტეგრაციის გარშემო იქნება, იმიტომ რომ ეს არის დღეს ყველაზე პრიორიტეტული ჩვენთვის. და მინდა რომ თქვენ სამომავლო გეგმებსაც შევეხოთ, იმიტომ რომ ამ პროექტის გარდა ხართ კიდევ არაერთ პროექტში ჩართული, მათ შორის ბიზნეს საქმიანობაშიც, ხო? ეხმარებით სხვადასხვა კომპანიებს ინვესტირებაში, რეინვესტირებაში და აი ამ ხრივაც რომ ერთი ორი სიტყვა გითხრათ. დიახ, ჩემი ძირითადი საქმიანობა არის ის, რომ წარმოვადგენ კომპანია რეინვენს, ეს არის ვენჩურული სტუდია საქართველოში, რომელიც სწორად თქვით, რომ ბიზნესის გარშემო, ანუ სტარტაპების ეკოსისტემას აერთიანებს და მე ვარ კერძოდ მისი საგანმანათლებლო მიმართულების სასწავლო პლატფორმის რესკულის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. ჩვენ ესე ვთქვათ, მთელ ქვეყანაში საქართველოს მასშტაბით და მალე მის საზღვრებსაც გადავკვეთავთ, ტექნოლოგიურ განათლებას ვავრცელებთ. უკვე საქართველოს თბილისში, ბათუმში და ქუთაისში გვაქვს ფილიალები და ახალგაზრდებს ვასწავლით ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს და პლუს გამოვუმუშავებთ იმ რბილ უნარებს, რაც წარმატების მიღწევაში დაეხმარებათ და რაც მოთხოვნადია 21 საუკუნეში ის შრომის ბაზარზე. მოკლედ, ორ ძირითად სფეროში ვმუშაობ: დემოკრატიის მშენებლობა და საერთაშორისო ურთიერთობები და ტექნოლოგიური განათლება, რომელიც მჯერა რომ ორივეზე აპირებთ, რომ ესე მიყვეთ ბოლომდე და სამომავლო გეგმებით ამ ორ მიმართულებას უკავშირდება. შემიძლია თქვა, რომ შეპყრობილი ვარ ამ ორი იდეით, რომ დემოკრატიული პროცესების განვითარებას შევუწყო ხელი და ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში ვარ და მეორეს მხრივ ხარისხიანი განათლება არის ის, რაც გადაგვარჩენს. ეს ორი ერთმანეთთან ძალიან კავშირშია, ძალიან კი. გისურვებთ მე წარმატებას ორივე მიმართულებით და მოვიკითხავთ აუცილებლად ამბებს, როგორც ერთი, ისე მეორე მხრივ, რა შედეგებს მივიღებთ და დიდი მადლობა და ძალიან მიხარია, რომ თქვენი გუნდი ყოველთვის ინტერესდება ესეთი მნიშვნელოვანი პროექტების გაშუქებით და ჩვენი აქტიური პარტნიორია. მადლობა მოწვევისთვის. უგრძნობი მადლობა, სალომე. სალომე მგელაძე იყო ჩვენთან ერთად.